უმცირესობებისთვის ეს ახალი ამბავი არ იყო. უბრალოდ აღმოჩნდა, რომ 24 წლის, ასე ვთქვათ, 28 ნოემბერს ეს უკვე ყველა შეგვეხო. მას დასჭირდა საკმაოდ დიდი დრო იმისათვის, რათა ეჩვენებინა რეალური სახე საზოგადოების დიდი ნაწილისთვის. მაგრამ საქართველოში მცხოვრები უმცირესობებისთვის არც ისე დიდი დრო დაჭიროებიათ და პირველივე წლებში შეიძლება ითქვას, რომ ქართველი მუსლიმებისთვის მაგალითად ეს დღესავით ნათელი იყო. ქართველ ხალხს ახოციეთ ერთმანეთს. ავტომატებით 6 კაცი რო ცემენ, როგორც მიტინგზე იყო მისას დროს. აი ასეთი პოლიცია ყავს ჩვენ ზუსტად დემოკრატიულ ქვეყანაში. ასე ვთქვათ, დაუცველიდან იწყება, როდესაც იწყებენ ხოლმე, აქედან იწყებენ და მოწმდება მე უმრავლესობის რეაქცია, სანამ იქამდე მივლად. ეს მოდის თაობები, ანუ ეს არ ნიშნავს, რომ ეს არის მხოლოდ ჩემი თაობის პრობლემა. ეს თაობები ხდება ესე. ახლა არსებულ რეალობა მთელი საქართველოს მასშტაბით, ამას ჩვენ ისედაც წლების წინაც ვგრძნობდით. განსხვავება ისაა, რომ ახლა უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით იგრძნობა. თუ მუსლიმი თემის გამოწვევებს დავიწყეთ საუბარს, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ დამოუკიდებლობიდან დღემდე ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის გამოწვევა ყოფილა, საკითხის გამწვევება ხდება უფრო 2012 წლიდან. ჩვენ არ გვინდა უბრალოდ ჩვენ კუთხეში, ჩვენ სოფელში, ჩვენ საქართველოში მეცეთი. ფაქტები იმდენად სწრაფად მიხვება ერთმანეთს. აი მაგალითად საინტერესოა ნიგზიანის ფაქტი, მერე წინწყაროს, სამთაწყაროს დაპირისპირებები, რომელიც იყო პირდაპირ რელიგიური ნიშნით, როცა ადამიანებს უთხრეს, რომ მათ სალოცავ სივრცეში, რომელიც ასე ვთქვათ, სახელდახელოდ მოწყობილი სალოცავი სივრცეები იყო, თქვენ აქ ვერ ილოცავთ. ეს იყო პირდაპირი გამოხატვა იმის, რომ ესე მშვიდად ვერ იცხოვრებ ამ ქვეყანაში. მეორეული შეგრძნება გაჩნდა ადამიანებში. ნიგზიანი იყო, სადაც ასე ვთქვათ, სრულიად უგულებელყოფილი იყო და პოლიციამ არ დაიწყო საერთოდ არანაირი, ასე ვთქვათ, გამოძიება დაიწყო, მაგრამ იმის გამო, რომ შესაბამისი ფაქტები, როგორც ასეთი ვერ მოიძიეს, საქმე შეწყდა. ძალიან საინტერესო იყო მოხეს საკითხი, სადაც მკვეთრი დაპირისპირება იყო. ასევე ჭელის საკითხი, სადაც ადამიანების ცემეს და აპატიმრეს. და ამაზე რეალურად არაერთი გამოძიება დაიწყო თითქოს, თუმცა სახელმწიფოს არ დაუსჯია მოძალადე პოლიციელები. ამის ფონზე რატომ უნდა გქონდეს მოლოდინი და იმის ილუზია, რომ ის რაც მოხდა რუსთაველზე და ათობით და ასობით ადამიანებს ფიზიკურად გაუსწორდა ასევე პოლიციური რეჟიმი, დღეს დაისჯებიან ისინი. ასევე მაგალითად ქობულეთის საკითხი, რომელიც ასე ვთქვათ ღორის თავის მიჭედების საკითხი, სადაც აშინებდნენ ადამიანებს და ცემით ემუქრებოდნენ. არავინ ასე ვთქვათ პოლიციას რეაგირება არ ჰქონია როგორც ასეთი. არავინ არ დაუჭერიათ, არავის მიმართ სისხლის მართლის წარმოება არ დაწყებულა და აი ვითომც არაფერი ისე მოგვარდა ეს საკითხი და მიიმალა. შესაბამისად ჩდება ეს განცდა, რომ ანუ არ ხარ მნიშვნელოვანი ნებაზიც კი არ არის. უბრალოდ მოქალაქეთ არ ითვლები რეალურად. ჩვენ რაც დავუშვათ ამ წელს, წელიწადს თბილისში დავინახეთ. ამდენიმე წლის წინ უკვე მომხდარი იყო ბანკის ხეობაში. ბანკის სპეცოპერაციისას დაჭრილი თემირლან მაჩალიკაშვილი დღეს დილით საავადმყოფოში გარდაიცვალა. თემირლანის თემა. თემირლანის თემა როდესაც დაიწყო, მაშინ დაიწყო ყველაზე კარგად გამოულინება ამის.
ოჯახმა განიცადა, რა თქმა უნდა, ძალიან ძიმედ განიცადა ოჯახმა, მაგრამ არ იყო ნაკლები თემა, რაც განიცადა. როდესაც შენ ასე ვთქვათ, ამ პროტესტის მიმდინარეობისას თუ გახსოვთ, ძალიან ბევრი ადამიანი იკრიბებოდა და ამის სამართლიან გამოძიებას ითხოვდა. და რაღაც პერიოდის მერე ჩუმადნე ყველა ადამიანის ოჯახში მიდიოდნენ, თითქმის ყველა ადამიანთან მიდიოდნენ და აშინებდნენ. ამ აქციაზე არ უნდა მისულიყვნენ. ძალიან ბევრ ადამიანთან მივიდნენ, რომ ჩვენი მუდმივი პრობლემაა საზღვრის კვეთის პრობლემა, რომ აღარ გაგიშვებთ ქვეყნიდან, შეგიზღუდავთ თავისუფალ მოძრაობას, ის ძალადობა, ის დაშინება. ეს მეთოდები უკვე რამდენიმე წლის წინ გამოყენებული და აპრობირებულია აქაურ პროტესტზე. ეს არ იყო მხოლოდ თემირლანის პროტესტი, იყო შემდეგ ჰესების პროტესტი. ჩვენ უკვე გვაქვს 2 ჰესი ამ ხეობაში და დამატებით იყო 3-ის დამატების, ასე ვთქვათ, გეგმა. და ყველაზე პრობლემური იყო აქედან ჰესი, რომელიც სოფელში შენდებოდა, აქვე ზევით სოფელში შენდებოდა ის ჰესი და მეორე რისი შიშიც გქონდა, მეორე ჰესის იყო, იქ მაღლა შენდებოდა სამყურის წყალზე, სადაც წყალი დაგობდებოდა. ერთადერთი დღემდე უყურებ ამას, რომ რაღაც პოტენციალი გვაქვს და ეს არის ტურიზმი. და როდესაც შენ ყოველ იმაში სოფელში, ყოველ 100 მეტრში ჰესს დამიდგამ, ახლა უხეს უშლის ამას. და იქ მეორე ვარიანტი იყო, რომ ალაზანი, რომელიც რავი ჩვენ ფაქტობრივად იდენტობასთან ასოცირდება, ექცეოდა მილებში. ყველაზე რთული პანკის ხეობაში ჩემთვის დაუშვათ მორალურად გადასატანი იყო ჰესების თემა. განსაკუთრებით მძიმე იყო ჩვენთვის ადამიანი 80 წელს გადაცილებული ადამიანი ხამის 12-ზე დაიბარეს და წაიყვანეს სადღაცა. ბოლოს უკვე ძალიან დიდი ტრაგედიები დატრიალდა, ასე ვთქვათ, უკვე როდესაც დაინახეს, რომ სამი კაცი კი არ და ანუ აბსოლუტური უმრავლესობა არის ამის წინააღმდეგი, მე მოხდა ის ყველა შეტაკებაც. იმ მომენტში გაბრჭებული ურთიერთობები ადამიანებს შორის, აქ მაცხოვრებლებს შორის, დღემდე მოყვება ძალიან ბევრ ადამიანს. რაღაც მომენტში, მოცემ მომენტში ეს შეიძლება თქვა, რომ არის წყნარად სიტუაცია, თითქოს მოგვარებული ჩანს, მაგრამ მოგვარებული არ არის. სალონში შენეთ? შენედა. მე ძალერება. პატარა რეგიონია, პატარა თემია, ყველას ვიცნობთ, ყველამ კარგად ვიცით საერთოდ ერთმანეთის შესახებ, მაგრამ ის რაც ამათმა მოახერხეს და გააკეთეს, არ ვიცი, კატასტროფა კი არა, კატასტროფაზე უარესია. ეგეთი სტიქიური უბედურება არ არსებობს ბუნებრივად, რაც ამათმა გააკეთეს, რომ ოჯახები და მეგობრები ერთმანეთს გადაკიდეს და დააშორეს. ერთ დღეს უბრალოდ ყველა ქვეყნის აგენტებად, მტრებად და მოღალატეებად გამოგვაცხადე და ხვალე არ ვიცი, აგერ დღეს უკვე რამდენი ზის უსამართლოდ ციხეში და ხვალე კიდე ვინ აღმოჩნდება ჩემ გარშემო ან მე ან ჩემი სამეგობრო, არავინ არ იცის, უბრალოდ იმიტომ რომ ვიღაცას არ ევასები, იმიტომ რომ შენ საუბრობ ხმამაღლა და საჯაროდ ამ ყველაფერზე, ხო? მე პირადად ჩემ გუნდთან ერთად, ჩემ მეგობრებთან ერთად 2016 წელს დავაფუძნეთ თეთრი წყაროს ახალგაზრდული ცენტრი, ესეთი ორგანიზაცია, რომელიც ცდილობდა თეთრი წყაროში ახალგაზრდების განვითარების ხელშეწყობას. ანუ ვაწყობდით ეკო-ბანაკებს, ვაწყობდით ლაშქრობებს თეთრი წყაროშივე რა, მათ შორის რომ აი მაგალითად მეზობელი სოფლიდან, მაგალითად სამშვილდე ენახათ, ან ბირთვისის კანიონი ენახათ, ან ალგეთის ეროვნულ პარკში წასულიყვნენ, ამ ბავშვებს, მათ შორის ეთნიკურ უმცირესობებს
და ადგილობრივებს ან ეკომიგრანტებს, მათი გაერთიანება შესაძლებელია ზუსტად ესეთი პროექტების ან ესეთი რაღაცა დამატებითი სივრცეების შექმნის მეშვეობით. ხო და საქმე მაგაშია, რომ ეს ყველაფერი ხარ არის გაჩერებული. მე ყოველთვის მჩებოდა ბოლო ალბათ მინიმუმ 10 წლის განმავლობაში განცდა, რომ ვიღაცას მიზანმიმართულად არ უნდა თეთრი წყაროს განვითარება. პოლიტიკოსები არიან ასე თქვათ, ხო, საკრებულოებში ან პარლამენტში წარმომადგენლები, ამ ადამიანებს ფლობენ უზარმაზარ მიწის რესურსებს და ჩვეულებრივი მოსახლეობა კი ფლობს საბჭოთა კავშირის შემდეგ 90-იანების ეს მიწის რეფორმების შედეგად ჰექტარ ნახევარს თითქმის ან 1 ჰექტარ მიწას. ნინოწმინდა კი თავისი მიწის რესურსით არის ასე თქვათ ერთ-ერთი მდიდარი მუნიციპალიტეტი. და ამ უთანასწორო ასე ვთქვათ გაღობა მიწის ზუსტად ქმნის ამ უთანასწორო სოციალურ ფონს და ესე ხალხი დარჩა მიწის გარეშე. და ეს კონტროლი ზუსტად ეგ არის, რომ ვიღაცა გავლენიანი ტიპი არ აქვს მნიშვნელობა, განათლება აქვს, არ აქვს. მთავარია რომ აქვს რესურსი, ძირითადად ეს რესურსი არის ფინანსური, ფული და შეუძლია ზეგავლენა, პირდაპირ ზეგავლენა, კონტროლი მოსახლეობაზე. ამ მართლ პარტიას ერთი ზეგავლენიანი ტიპი აქვს თვითონ ყველა სოფელში და ეს ადამიანები აკონტროლებს ყველაფერს. ყველაფერს. ვინ მოდის, ვინ გამოდის სოფლიდან, რას საუბრობენ და ასე შემდეგ. და დღევანდელ პირობებში უფრო მარტივია ამ კონტროლი. ქვემო ქართლი არის რეგიონი, რომელიც დიდი ხანია უკვე რაც სუსის ხელით იმართებოდა. თვითმმართველობაც და ცენტრალური ხელისუფლება იყენებდა და ეხლაც იყენებს აი ეს კანონიერი ქურდების ესე ვთქვათ ინსტიტუტს. არიან ადამიანები მაგალითად აი სოფელში სასმელი წყლის პრობლემა არის და უნდათ განცხადების დაწერა ან კოლექტიურად რაღაცა განცხადების დაწერას რომ მხარი დაუჭეროთ და დავახმაროთ არიან ადამიანები რომლებიც ხელს არ აწერენ იმის გამო რომ იციან რომ იქ თუ მაგალითად თვითმმართველობაში ვიღაცა იქნება და წაიკითხავს მის სახელს და გვარს და ხელმოწერას ამ შემთხვევაში მას პრობლემა შეექმნება. ანუ უბრალოდ იმის გამო რომ იმდენად აი ამ რეპრესიებში იმდენად ისეთი შიში არის ჩამოყალიბებული ამ მოქალაქეებში, რომ სასმელი წყლის მოთხოვნის კი ეშინიათ. ქვემო ქართლი არის ხელისუფლებისთვის სატესტო რეგიონი. სადაც შეიძლება ყველაფერი, ესე ვთქვათ, რაც შეიძლება ცენტრალურ დონეზე გინდა რომ ცადო და რაღაცნაირად გამოიყენო, არის ადგილი, რომელიც არის ნაკლებად პრობლემური მოსახლეობის ენის ბარიერიდან თუ სხვადასხვა პრობლემიდან გამომდინარე, არის ძალიან ისეთი კარგი პროდუქტიული ნიადაგი. და ხშირ შემთხვევაში ის კოვიდის პერიოდშიც დავინახეთ ის, რომ უცებ აი გაახსენდათ, რომ ან ერთი შემთხვევის გამო ჩაკეტეს მთელი 3 დიდი მუნიციპალიტეტი, სადაც მოსახლეობის ძირითადი შემოსავალი იყო სოფლის მეურნეობა და აი ამ ადამიანებმა ამ შემთხვევაში საერთოდ ვერ შეძლეს საკუთარი ამ შემთხვევაში მოსავლის გაყიდვა, არანაირი დამატებითი რაღაცა მხარდაჭერა არ შემოდიოდა რეგიონში და ამ შემთხვევაში ხალხი დარჩა ფაქტიურად აი დახმარებასაც ვერ იღებდნენ. ამას წინად პრინციპში ამ პარასკევს ლოცვაზე რომ მივედი და იმავე სივრცეში ვილოცე, ჯუმა ის მოგონებები ამოტივტივდა, რას ვგრძნობდი მაშინ, როცა ვემზადებოდი რიჟვაძესთან შესახვედრად. კითხვები გვაქვს, როდის აშენდება ბათუმში ახალი მეჩეთი? როდის გასცემს ბათუმის მერია ახალი მეჩეთის მშენებლობის ნებართვას? ხალხი ლოცულობდა ამ წვიმაში გარეთ. ანუ რა ცოდვა გვაქვს ქვეყნის წინაშე, რას ავთხეთ გვიხილავთ, რომ ერთი ფარატინა ფურცელი ვერ გაეცით, ჩვენ არ გვჭირდება ეს რემონტი იქ ხულოში.
ჩვენ არ გვჭირდება მეც გილოცავ, ჩვენ გვჭირდება ბათუმში ღირსეული სალოცავი. ღირსეული სალოცავი სივრცე. ქართველ მუსლიმებს ამ ქვეყანაში ჭირდებათ ღირსეული სივრცე და ღირსეული აღიარება. ბაირამის ლოცვაზე მე მიმიყვანა იმ დიდმა უსამართლობებმა, რაც გამოხატული იყო ქართველი მუსლიმების მიმართ და რისი წყაროც იყო პირდაპირ ქართული ოცნება. ერთი მხრივ არ გასცემდე ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის ნებართვას და მეორე მხრივ პარალელურად მიდიოდე ბათუმის ორთაჯამეში, ძველ ჯამეში და იქ ქვაფენილზე მლოცველ მუსლიმებს ულოცავდე ბაირამს, ეს არის ენით აღუწერელი უსამართლობა და უღირსობა და არანაირი მშვიდობა ამ ქმედებაში არ არის გამოხატული. აი ამ უსამართლობებმა და უკანონობამ მიმიყვანა მე მეჩეთში. საკმაოდ რთული კითხვა არის, სად არის ქართველი მუსლიმი თემი და საქართველოს მუსლიმები ამ პროტესტში. საინტერესოა. სად არის თემი? თემი არ ჩანს. თაობა, რომელიც 90-იან წლებში ეთნიკური ნიშნით რეპრესიების დიდი ტალღა გამოსცადეს და რაღაც ნაწილმა დატოვა კიდევაც თავისი სოფელი, თავისი სახლი, მათ აქვთ იმის შიში, რომ კიდევ ამ ახალი თაობაც ცხოვრობს ამ საფრთხით. ისევ იმ პოზიციას ირჩევენ, რომ ოღონდ არაფერი არ დაშავდეს, როგორც ადრე, ოღონდ არაფერი არ გაფუჭდეს, ისევ არჩევენ, რომ იყონ ჩუმად ხმა არ ამოიღონ, დიდად არაფერი არ გააკეთონ. ძალიან ბევრ ადამიანს დღემდე სჯერა, რომ აი ასაკერ ადამიანს, რომ რაღაცა თუ მთავრობა ისე დააჯერეს, ისე მიიტანეს მაგათ, რომ თუ რაღაცა მომენტში მხარს არ დაუჭერენ, ან წინააღმდეგობას გაუწევენ მთავრობას, მათ პენსიას მოუხსნიან. არაფერს ვამბობ სოციალურად დაუცველებზე. აქ კიდე ძალიან დიდი ნაწილია სოციალურად დაუცველი. ეს ამისად ძალიან ბევრი ბერკეტი აქვს სუს განსაკუთრებით შენს წინააღმდეგ. ზოგადად ისიც არის რეალობა, რომ ხალხი ვერ გამოდის სოფლებში, მუნიციპალიტეტებში გარეთ, ეთნიკ განსაკუთრებით იქ, სადაც ეთნიკური უმცირესობები ცხოვრობენ, მაგრამ ჩვენ ხედავთ იმას, რომ ისინი უფრო აქტიურად მონაწილეობენ აქციებში თბილისში, ვიდრე მაგალითად მარნეულში. წელს განსაკუთრებული ესეთი საინტერესო გაერთიანება მოხდა ქვემო ქართლის რეგიონის, რომელიც გამოიხატა შემდგომ ქვემო ქართლის მარშის დაგეგმვასა და ორგანიზებაში და შემდგომ უკვე 29-30-31 მარტის ფარგლებში ჩვენ დმანისიდან თბილისამდე 100 კილომეტრიანი მანძილი მთლიანად ფეხით გამოვიარეთ და იქ დავინახეთ ძალიან ბევრი ადამიანი და მივხვდით კიდევაც გავიაზრეთ კიდევ ერთხელ რომ იყო გარკვეულად მაგალითად სოფლები სადაც ძალიან ისეთი დაინტერესებული იყო ხალხი და შეიძლება ითქვას რომ მათი რაღაც ნაწილმა პირველად გაიგო კიდევაც რომ აი ეს ამბავი ჯერ კიდევ გრძელდებოდა. ჩვენ ვაჩვენებთ რეგიონს და იმ სოფლებში მცხოვრებ ადამიანებს რომ ჩვენ არ ვაპირებთ შეგუებას და ეს პროტესტი რომელიც თბილისში დღეისაც მიმდინარეობს რაღაცნაირად ცოცხალია. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა არც ისე დიდ დროს ითვლის, 90-იანებიდან მოყოლებული, ჩვენ თვალწინ არის ნათელი მაგალითი, რომ რეჟიმის ცვლილება არ ცვლის სისტემას. და დღეს მე თუ ამ პროტესტში ვდგავარ, იმისთვის ვდგავარ, რომ მოვითხოვო ღირსეული სამართლიანი სისტემის ჩამოყალიბება, სადაც ყველა ადამიანის უფლებები იქნება დაცული. არა მათთვის სასურველი ჯგუფების უფლებები და
თემის უფლებები, არამედ ყველა ადამიანის თავისი იდენტობებით. უნდა ჩაერთო ამ პროტესტში, ხო? თუ გვინდა კარგი მომავალი, შენთვის თუ არა შენი შვილებისთვის, მე მაგალითად არ მივიღე კარგი განათლება, არ მქონდა საბავშვო ბაღი, წყალი და ასე შემდეგ, ვიბრძი რომ ეს ყველაფერი იყოს შენთვის. რეგიონში არსებული ის ავტორიტარიზმი, წლების განმავლობაში არსებული მდგომარეობა უკვე გადავიდა მთლიანად საქართველოს მასშტაბზე. ის ამაკ რა, რომ ეხლაც ამ ბრძოლაში რატომ ვარ? იმიტომ რომ ჯერ კიდევ მაქვს იმის იმედი, რომ ჯერ კიდევ გვაქვს იმის დრო, რომ ვიბრძოლოთ. თუ არ იბრძოლებ რეალურად, მოგიწევს გაჩუმდე, თან ისე გაჩუმდე, რომ საერთოდ შეიძლება ვერასდროს ხმა ვეღარ ამოიღო. და მე ეს არ მინდა.